აბა 10 წამში რამდენ ინგლისურ სიტყვას მოვტყვით და დავინიშნე. Book, table, pencil, pen, table, window, door, ring, nose, mouth, hair, t-shirt, jeans. თბილისის ცენტრში ერთ ჩვეულებრივ დღეს გადავწყვიტე, რომ დრო იყო ჩემი ინგლისური ახალ ეტაპზე გადამეყვანა. ბევრი სხვადასხვა კურსი და მეთოდი მაქვს ნაცადი, მაგრამ არაფერი მუშაობდა ისე, როგორც მინდოდა. ყოველთვის იყო გრამატიკის სირთულეები, გაუბედავი საუბარი და დაკარგული მოტივაცია. მერე გავიგე ბრიტანული ცენტრის შესახებ. პირველი რამაც დამაინტერესა ქალანის მეთოდი იყო. მეთოდი, რომელიც თითქოს განსხვავდებოდა იმ ყველაფრისგან, რაც მანამდე მიცდია. Can you break that table with your hands? Can you break the table with your hands? No, I can't. No, I can't break a table with hands. With my hands. With my hands. ჩემი მიზანი იყო, რომ უფრო დამეხვეწა და ჩემი ცოდნა ბევრად კარგი გამეხადა. ამიტომ მივხვდი, რომ ამის შესაძლებლობას აქაურობა მომცემდა. პლუს დაახლოებით თვენახევარია უკვე ვსწავლობ და თვენახევრის მანძილზე იმასაც მივხვდი, რომ ამ გაკვეთილების მანძილზე ისე ქალანის მეთოდი ისეთია, რომ არ გაძლევენ საშუალებას, რომ რამე დაგავიწყდეს, ან რაღაცა გამოტოვო, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ისეთი მეთოდია, რომ ძალიან კარგად გიჯდება თავში, სიტყვები იქნება ეს თუ გრამატიკული ნაწილი იქნება, აქ არ სწავლობ ვთქვათ მარტო ესეთ მშრალ გრამატიკას, არც რაღაცა თეორიული ნაწილი გაქვს, მხოლოდ ბევრი რამეა, რასაც გადიხარ და ეს გაძლევს საშუალებას, რომ მეტად მარტივად გაგიჯდეს თავში, არ დაგავიწყონ ეს ყველაფერი და პლუს 2 საათი ისე გადის, დაახლოებით თითქმის 2 საათი ისე გადის, რომ აქტიურად ხარ თავიდან ბოლომდე ჩართული გაკვეთილში და ისე გადის, რომ ვერ ცუხტები. მე ყოველ შემთხვევაში ესე ვარ. ახლა როდესაც ჩემს გამოცდილებაზე ვსაუბრობ, ერთი რამ შემიძლია დანამდვილებით გითხრათ. თუ გინდათ ისწავლოთ ინგლისური სწრაფად, მარტივად და ბუნებრივად, აუცილებლად სცადეთ ბრიტანული ცენტრი.